1973 წელს, 23 სექტემბერს. როცა მეგობრების პორტრეტებს ხატავს, ის ადამიანებს შეიძლება ცოტა განყენებულად რაღაცა იყურებოდნენ სხვაგან, მაგრამ ავტოპორტრეტებში ყოველთვის თვალებში გიყურებს და გიშვებს თავის თავში. Პორტრეტი რაღაცნაირად მისთვის არის თვითშემეცნების საშუალება. ის ეძებს მისი იმ მომენტისთვის სულიერი მდგომარეობის შესატყვის აქტიურ ფიზიკურ გამოხატულებას. ეს იქნება პოზა, ჟესტიკულაცია, მზერა. ეს მეხმარება რა, მე ძალიან, რომ რაც არ მომიმას კი არა, რომ თავი მომწონს და მაგითო ვიყურები, რომ გავიხსენო ვინა ვარ რა, აი ჩემი საქმით, საქმე. ჩემი საქმე გავიხსენო. მაინტერესებს ჩემი ხელობა აღვიდგინო, ასე ვთქვათ, დავქოქო პალიტრა. და მე სიზმრა რომ უები მოავბიჯებდნენ. ხო და ეს შვილი ბუარი და წინ გადაასწრო ამათ და იქიდან მერე მანქანა გამოდიოდა და გადაუარა იმას. ოღონდ ისე რომ გადარჩა ის რა და სიზმარში რომ მივედი იქ იმ ბუსთან, ის იყო გაწუწული, იყო თან რაღაც წვიმიანი ესეთი წრიატი ამინდი იყო. ეს უპირველი პორტრეტია ჩემ ძელას. ეს დონ კიხოტი მაქვს, აი სადიპლომოთი იყო ჩემ თეატრის ფერწერაზე.
ხარანაულს ლაპიაშვილთან აქ დამთავრებული და დონ კიხოტი დან არის ეს სცენა. ალტახვიდე ნუ მიდიხარ. აქ მალავს თავს ადამიანი და იქ აშკარაა რა, ფსიქიატრიაში. ის ჩემი მოგონილია და ესე დაბმული ვნახე. იმიტომ რომ ღია იყო იქ კარი შესვლა შეიძლება. როცა გადაწყდა ცისფერ გალერეაში გამოიფენებოდა ლევან ხარანაული, ძალიან ნერვიულობდა, რომ როგორ ფიროსმანის გვერდით რა უფლება მაქვს, მაგრამ ისე როგორც ფიროსმანი რაღაცა ხაწერის პრინციპები თავისუფლად განფენს ამ საგნებს სივრცეში და ეს ნივთები გელაპარაკებიან, პერსონიფიცირებულები არიან. ეს ნაწურმორტები უცებ ალეჰობ რაღაცა აკრობატულ ნომრებს აკეთებენ. ლევან ხარანაულმა 89 წელს დაამთავრა სამხატვრო აკადემია. თავიდანვე გამოიქცეოდა ძალიან ისეთი შემოქმედებითი აქტიურობით, უამრავი გამოფენა ჰქონდა საქართველოში უცხოეთშიც. გამოფენაზე გვაქვს რამოდენიმე ნამუშევარი, რომელიც აქ ცოტა განკერძოებულად გამოიყურება და ამას თავის ახსნა აქვს. ეს არის 19-20 წლის ასაკში შესრულებული პეიზაჟები. და აი ამ პეიზაჟებში ვხედავთ, რომ ლევანი არის უკვე ჩამოყალიბებული ფერმწერი და რომელიც სრულად ფლობს ხარწერის იმენას, რომელიც საუკუნით ადრე პარიზის სკოლიდან წამოვიდა და 90-იანი წლების თბილისში უკვე საკმაოდ კარგი სკოლა ტრადიცია არსებობს ამხრივ. ალბათ ყველაზე მთავარი რაც აერთიანებს მის ამ ორ ჟანრს, რომელიც აქ დომინირებს და წარმოდგენილია, და ეს არის პორტრეტები და ნატურმორტები, ნუ პროფესიონალიზმი, როგორც ფერმწერის, ეს არის წინ ორივე ჟანრის თავარ მოთხოვნას აკმაყოფილებს სრულად, იმიტომ რომ აქ არის ლევანის აკადემიური სკოლაც და არის მისი შემოქმედებითი პერსონაც, რომელიც წინვალეთ ფლობს ფერწერის ენას, ეს არის ფსიქოლოგიური პორტრეტების სტატი და ერთი თავარი განსაზღვრელი ალბათ მისი ამ ტილოებიდან რაც მოდის, ეს არის განსაკუთრებული სიღრმე, სულიერება და რაღაც ადამიანური სითბო. ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი გამოფენაა ჩვენს სივრცეში. და სამშობლო ლევან ხარანაულისთვის ოჯახით იწყება. ეს არის ის ნივთები, რომლებიც მის ოჯახში ელაგა და რომლითაც მისი შვილები რძეს და ჩაის მიირთმევდნენ და აი ამ მადლიერებით არის ახსილი. ის ფაჩუჩების მიმართ აქვს მადლიერება, რომელმაც შვილები გაუზარდეს და შვიდმა შვილმა გაცვითა ეს ფაჩუჩები და განსაკუთრებით მომწონს აი აქ რამდენიმე ნივთი, ესე ჩამწკრივებული ერთ რიგში და ბოლოს უბრალოდ წერტილი დასვა, თითქოს წინადადება და წინადადების ბოლოს წერტილი. მისი გარემოც ვაერი, ბერი, ოჯახის წევრები, მეგობრები, ნათესავები, პედაგოგები. აი ესენი შეკრება ჩემს უკან არის დიდი ნამუშევარი ნავი. დაიწყო ხატვა და როგორც საერთოდ პორტრეტებს ხატავს, ხოლმე თვალებით იწყებს პორტრეტის ხატვას და მე მიუყვება და მე გარშემო აი თვალების გარშემო შეიქმნა მთელი ეს ნავი. ესენი არიან ესეთი არ არის დაკონკრეტებული სახეები, მაგრამ ამოიცნობ ვინ ვინ არის, ცოტა განზოგადებულად და მთლიანობაში გამოიყურება როგორც რაღაცა წმინდა მეომართა ჯარი. და ისე მოხდა, რომ ამ ნამუშევრის ხატვის პერიოდში მოხდა 9 აპრილი. და ისე მოხდა, რომ მთელი ეს ხალხი მართლაც ერთ მეტაფორულ ნავში აღმოჩნდა. ძალიან საინტერესო რამეა პორტრეტებს როგორ აკეთებს, როგორი ადამიანები არიან მის პორტრეტებზე. ესენი არიან რაღაცნაირი შინაგანი ღირსების მქონე რაინდები. რატომღაც ჩართავდა ხოლმე მარია კალას და ამ მარია კალას უსმენდით და
დავიწყებდი ამ მარია კალაზე ფიქს შემეწოდებოდა ხან ვიოლეტა შემეწოდებოდა ხან თვითონ მარია უბედური გაუბედურებული რაღაცა და ტირილამდე მივდიოდი მე იმზე ცხვირი და მეწითლდებოდა მე დაწითლებულ ცხვირს ხედავდა და ხატავდა როცა მხატვარი შენ ხატავს მithmetes ესეთი კარგი პორტრეტისტი ლევანი როგორიც არის იმის თვალით რო დაინახავ მე შენ თავს რაღაცა შენ თავში აღმოაჩენ კიდე უფრო სხვათვისებს галерея ცალკე სივრცე მოხარულია წარადგინოს ლევან ხარანაულის გამოფენა ეროვნულ галерეაში წელ 60 წლის გახდა და ამიტომ გადაწყდა მისი საიუბილეო გამოფენა როგორც კი გაჟღერდა რომ ლევანისთვის ეროვნული галерея გახსნის კარს მისმა მეგობრებმა ახლობლებმა მოიტანეს ისეთი რაოდენობის ნამუშევრები თვითონაც რო არ წარმოედგინა არაფრით არ შეიძლება არ ახსენოთ ლევანის მასწავლებლები. განსაკუთრებით კი ხას გაუსვევდი თემო მაჭავარიას და რატო? თემო მუთხრეს ლევანს, რომელიც პრინციპს პითაც ხატავს და დღემდე ცხოვრობს. არადროს არ თქვა ტყვილი. არ თქვა ტყვილი როგორც ფერში, არ თქვა ტყვილი როგორც სინათლეში, არ თქვა ტყვილი სიცოცხლეში. იმჯერა და მაგალითად რო უთქვავთ რომ დასამშვიდებლად რა რომ უსამართლობა როგორც კი გაჩდები ამბობენ უნდა იცოდე რომ უსამართლობა თუ რაღაც მე მიხვდები რომ თალაც ეგრეც არ არის პირიქით სამართალია ძალიან ისეთი ის არის რა ჩემთვის მოსაწონი ასე ვთქვათ ყველაფერი კარგად იქნება